Provincia Bateviru Kabuya Snai Sarachovu Festival in that. Și 7 ianuarie 15 ianuarie 17 გამართება თეატრალური კვირეული, რომელიც ქართული თეატრის დღეს ეძღვნება. Კვირეული გაიხსნება საინტერესო გამოფენით, რომლის თემატიკა არის ქუთაისის თეატრისა და საქართველოს თეატრის ისტორია, ხოლო სპექტაკლი იქნება კოტე მარჯანიშვილი, მარჯანიშვილის თეატრი გახსნის კვირეულს. Ეს სიმბოლური ფაქტია, იმიტომ რომ კოტე მარჯანიშვილის მოღვაწეობა დიდწილადად ქუთაისს უკავშირდება. Ასე რომ საკმაოდ საინტერესო კვირეული გველის. პროექტის ფარგლებში გამგებლია რამდენიმე გამოფენა, გამოფენათ ეს სერია, რომელიც ეტაპობრივად ასახავს ქართული თეატრის ისტორიას და განსაკუთრებულ მახვილებს აკეთებს ქუთაისის თეატრალურ ტრადიციებსა და ისტორიაზე. Ჩვენ ექსპონატების მეძიებაში დაგვეხმარა კულტურულ გაერთიანება და დაწესებულება და ასევე დავით კაკაბაძის სახელობის გალერეა, რომელსაც მადლობამი და გადაუხატო მათ და ვიწევთ ყველას, ვინც დაესწრება სპექტაკლზე. Ase movides გამოფენაზე და იხილოს ქართული თეატრის განვითარების ეტაპები. Ეს არის ახალი სპექტაკლი, შედარებით ახალ რამოდენიმე თვის წინ გამოუშვით კოტე მარჯანიშვილის. Ეგრეთ ქვია და არის ჩვენ თეატრის შექმნის ისტორიაზე. მათ შორის ქუთაისში არის ეპიზოდი, არის და ყველაფერი იმის შესახებ თუ როგორ იქნებოდა ჩვენი თეატრი, საერთოდ რთულია თეატრის დაბადება, როგორ ძნელია. Ori იყო ძნელი და ახლაც არა ამ ადამიანს ადვილი და ამის შესახებ არის სპექტაკლი. Ჩვენ თამაშობთ ზუსტად აი იმ რეალურ ისტორიას, რაც იყო, რა სირთულეებიც იყო თეატრში, რა განცდაც ჰქონდათ მსახიობებს, როგორ დევნიდნენ, როგორ გარბოდნენ, როგორ წვალობდნენ იმისთვის, რომ დაეარსებინათ თეატრი და თავისი გაეტანათ და ამას აკეთებინებდათ ზუსტად ის საქმის სიყვარული, თეატრის სიყვარული და ეს არის დედაქალაქი თეატრის, ესე თქვა, ამდენად აი ეს წითელი ხალიჩა და ეს ტრადიცია ძალიან კარგია, თუ უკვე მართლა ტრადიცია იქცევა და რაღაცა კარგი დასაწყისია და წარმატებას უსურებ ამ ხალხს. მიხარია, რომ ჩვენ ვღებლობთ მონაწილეობას ამ პირველ საფეხურებ ნაბიჯებზე ამ ფესტივალის და როგორც გავიგე პირველია და ეხლა არის დასაწყისი ამ ყველაფერზე, ძალიან მახარებს ეს ყველაფერი.